თუ ვიდეოში რამე ვერ გაიგეთ, ან თუნდაც რამე კითხვა გაქვთ თამაშების შექმნასთან დაკავშირებით, შეგიძლიათ შემოვზარდეთ Discord-ის სერვერზე. მრავალი ადამიანია და თუნდაც თუ რამე თამაშს აკეთებთ, შეგიძლიათ გაგვიზიაროთ და მიიღებთ რჩევებს. მეგობრებო, დამეხმარეთ, რომ არხი განმავითარო, мотивაციაც მომეცეს და გამიზიარეთ ვიდეოები სხვადასხვა Facebook-ის ჯგუფში, TikTok-ზე, YouTube-ზე, Instagram-ზე, სადაც შეძლებთ. და Discord-ზე შეგიძლიათ მე მომწეროთ და თქვენი სახელი გამოჩნდება შემდეგ ვიდეოს აი ამ გრაფაში. აგერ წეგან გამოვიყენე ასეთ რაღაც. აი ესა. ორი ხაზი და მარჯვნივ წერია რაღაც. ახლა რას ნიშნავს ეს? ეს არის კომენტარი. რას გულისხმობს ახლა კომენტარი? ძალიან ხშირად გამოსადეგარია რომ ახსნა საკუთარი კოდი რას აკეთებს. აი მაგალითად რას გულისხმობ. აი ხა ასეთი ორ ხაზს როდესაც დაწერ და აქ რაც გინდა ჩაწერო პრობლემა არ იქნება რა. უბრალოდ აი ამის გვერდით რაც წერია, კომპილატორმა იცის რომ აი ეს კომენტარია. შესაბამისად ამას არ აღვიქვამ როგორც კოდს. აქ შემიძლია დავწერო ეს რაღაც. ეს ცვლადი ინახავს 100 kick force-ში რა. თუ როგორაც არის ახლა გრამატიკა და იმაზე არ გამომეკიდოთ. უბრალოდ ეს ცვლადი ინახავს 100 kick force-ში აღარ. აი უბრალოდ რაღაც განმარტება ქენი. აგერ შემიძლია ასეთი განმარტება გავაკეთო რომ kick force შევცვალეთ და გახდა მისი მნიშვნელობა 200. აბატონ. ესე იგი კომენტარი დავწერეთ. აი ასე. არსებობს რამდენიმე სახის კომენტარი, მაგრამ ერთი ყველაზე გავრცელებული არის ცალხაზიანი და ასევე არსებობს მრავალხაზიანი კომენტარი. აი ესე იწერება ეს თქვენი მრავალხაზიანი კომენტარი. დასაწყისი და მაგალითად თქვა თუ გინდათ ეს თქვენ დააკომენტაროთ. აი ესე დასასრული. ანუ ასე გააკეთებთ ფიფკი და ეს. და უკვე აი ეს ადგილი თქვენად კომენტარი. ახლა შეიძლება კითხვა გაგიჩნდეთ რაში შეიძლება დამჭირდეს ეს ჩემი კომენტარი. პირველ რიგში უკვე ხედავთ ამის ხადმაღალითს. დროებით გაუქმება, როდესაც გინდათ რაღაც კოდის, ძალიან იდეალური გამოსავალია კომენტარი. ახლა რო წაშალო ეს. მე რაღაცები გააკეთე და თავიდან მოგიწეს ხო დაწერა. დროებით დააკომენტარებ, ესე იგი დროებით გათიშავ კომენტარით და მე თუ მოგინდება, აბატონ წაშლი. აი ესე. მოდი ახლა განახეთ ამის shortcuts. მარტივად რო გითხრათ. როგორ გავაკეთოთ ეს ყველაფერი მარტივად. მონიშნავთ და ეგ დააგვირდეთ ასე რაღაც არის. შეგიძლიათ ესე control K C-ს დააწვეთ, შეგიძლიათ ესეც გამოიყენოთ დააწვეთ. ჰოპ დააკომენტარა მთლიანად. თუ განკომენტარება მინდა მოვკიდებ ხაზს და პირიქით. ანალოგიურად შემიძლია ახლა გავაკეთოთ რომ დავაზე control K C, control K და ეს. აი ეს. მოგეთ ეს არის თქვენი კომენტარი. მოგეთ ეს იყო ერთი გამოყენების გზა, ხო? და კიდევ მეორე ერთი ძალიან მნიშვნელოვანი რაც არის. თქვენს კოდს კომენტარს როდესაც უწერთ, უკვე დარწმუნებული ხართ, რომ ეს ამას აკეთებს, ის ამას აკეთებს და თქვათ 3-4 თვის მერე თქვენი კოდი რო გახსნათ. რა მოხდება? უკვე აღარ გიწევთ ფიქრი საერთოდ, რომ ეს kick force რას აკეთებს, ხო? აგერ არის ძალიან მარტივი გამარტება შენ გემოზე განიმარტა და მხოლოდ შენთვის კი არა. თქვა წარმოიდგინე რაღაც ძალიან კაი თამაშის გაკეთება გინდა და აი 10 კაცი აკეთებს რაღაც სამს, ხო? და ერთმანეთს დაავალე რომ მოდი შენ მოთამაშის მოძრაობის სკრიპტი დამიწერე. მე სიცოცხლეს დავწერა. მე იმას ვიზამ იმას და მოდი კომენტარების დააწერე რომ თუ რამეა შენი კოდი მარტივად გავიგო რა. ახლა მთლიანად რო არ წაიკითხო კოდი და ლოგიკაში რა წერია რო არ გავიგო. უბრალოდ იტყვი რომ თქვათ ეს კოდის ნაგლეჯი აკეთებს ამას. მაგალითად ახლა შეგიძლიათ თქვა რომ აზრი დააწერე რომ ახლა პირობითად რა თქმა უნდა. ეს კოდი მოთამაშეს კლავს თუ სიცოცხლე გახდა 0-ის ტოლი. 0-ის ტოლი. და ახლა მაგალითად მეორე პროგრამისტი რო ნახავს, ეს კოდი მოთამაშეს კლავს თუ სიცოცხლე გახდა 0-ის ტოლი. ხო, გასაგებია უკვე ცხადია, არაფერში არ ჭირდება და მოკლედ ძალიან მაგარი რაღაცაა რა. მე ძალიან ხშირად არ ვიყენებ და ძალიან ცუდიც არის რა. ამიტომ გირჩევთ, გამოიყენეთ კომენტარები და კომენტარით ყველაფერი და თქვენთვისაც ძალიან გამარტივდება კოდის წერა რა.